რა. ფული ბაბაია, ფული. ფულისათვის ეს ხალხი მიდიან აბსოლუტურად ყველა და ყველაფერზე. გახსოვთ თქვენ რა გაუკეთა ამ უილსონამ იმას, რა ქვია, ხაზარაძეს და რა გვარია მეორე ჯაფარიძეს. საბჭოთა კარბანჩიკები რო იყვნენ ქურდები. ისა მახსოვს, როდესაც ის პოლიცია ცოტა მილიცია ქვიოდა მაშინ შეუტევდა, ბუჩქებში შეიმალებოდნენ და ქუდები ქონდათ ასე და ისა რა ქვია მობუზულები იდნენ, ხო ხედავ, ჩაიყვანა იქა, დაცინცლა ფულები და ეს საწოდებები იმ ყინვაში ტრამპის იმას ინაუგურაციაზე რა დღეში იყვნენ. ესე ისინი არიან სუპერ აფერისტები, კაცო. რაზე რა აი ისა საბჭოთა მაფიას არ დაესიზმრებოდა და ამ ეგრეთ წოდებულ კომკავშირულ მაფიაში, რომელშიც გამოზრდილია ხაზარაძე, არ დაესიზმრებოდა. ისინი რასაც მოიფიქრებდნენ იმათ ტვინის უჯრედებში რაც ამოძრავდება. მით უმეტეს ველურ კაპიტალიზმში გამოცდილების, ის ამოძრავდება იმის, რა ქვია, ხაზარაძის ტვინში და ჯაფარიძის ტვინში არც ერთ შემთხვევისათვის. ამიტომ არიან ისინი, რომლებიც დავერბოვკებული არიან, ძალიან მაგრად ყავს დავერბოვკებული და ხო ხედავ, უილსონამ თუ ვიღაცამ იქედან დაუქნია ხელი და როგორ გითხრათ, იცით, მარშებს რო ატარებდნენ აგერ თბილისში, მარშით შევიდნენ ციხეში.